დღეს კიდევ ერთხელ ქსანის რაიონში ტარდება დასუფთავების აქცია თბილისის თანამშრომლებთან ერთად. დღეს ჩვენი რაიონის მოსწავლე ახალგაზრდები მოულიან და დაასუფთავებენ ჩვენს უბანს. Да, ძალიან მიხარია, რომ რაღაცა ტრადიციასავით ჩამოყალიბდა ეს უკვე ჩვენს რაიონში, როცა ჩვენ ვაძლევთ ჩვენ თავს იმის საშუალებას, რომ ჩვენ თვითონ მოუაროთ და მივხედოთ ჩვენს უბანს. უნივერსიტეტი გეომედი ჩაერთო წანისის გამგეობის აქციაში, დავასუფთავოთ ქალაქი. ჩვენი უნივერსიტეტი გეომედი შეუერთდა ამ აქციას, დავასუფთავეთ წანისის მიმდებარე ტერიტორია და თითოეულ მოქალაქეს, თითოეულ პიროვნებას მოგიწოდეთ, დავასუფთავოთ ჩვენი უბანი, დავიცვათ სისუფთავე და გაუფრთხილოთ ქალაქს და ზოგიერთ სოფლიოს.